კონტაქტი ექვსზე რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას და გვერდდება ჩვენი სტუმარი რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი თამარ კორძაია. ქალბატონ თამარ, საღამოშვიდობისა, დიდი მადლობა რომ ხართ კონტაქტზე. ქალბატონ თამარ, ბიურო დღეს არ ჩატარდა, ქორუმი ვერ შედგა. რისი მანიშნებელია ეს თქვენთვის? პარლამენტში უნდა განხილულიყო ორი ინიციატივა, ერთი ის მოქალაქეთა საინიციატივო ჯგუფს ეკუთვნოდა, მეორე კი თავად პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუბაშვილს და ორივე მათგანი ეხებოდა ქვეყნისათვის საგარეო პოლიტიკური კურსის განსაზღვრებას. Ruhi sakitxs. Rogor pikrobt, ratom ar mivida dges kartuli otsneba parlamentshi gismet. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მარტივადაა საკითხი, იმიტომ რომ ქვეყნის უმრავლესობაში ყველაზე დიდი პარტია, რომელსაც პარლამენტში და ამავე დროს ოპოზიციური პარტია, რომელსაც პრეტენზია აქვს ძირითადი ოპოზიციური ძალა, აბსოლუტურად უპასუხისგებლოდ ეკითხებიან საკუთარ ვალდებულებას, იმას, რომ პარლამენტმა განაგრძოს ფუნქციონირება ჩვეულ რეჟიმში, როგორც საჭიროა. მოქალაქეები პარლამენტის წევრებს ხელფასს არ გვიხდიან, იმიტომ რომ ბიუროს ხდომაზე არ მოვიდეთ. ან პარლამენტის ხდომაზე არ მოვიდეთ. მოქალაქეებმა იმიტომ მოგცეს ხმა თავის დროზე, რომ ეს ვალდებულებები შევასრულოთ და დიახ, დღეს ბიუროზე იყო ორი უმნიშვნელოვანესი საკითხი განხილვის. საკითხი უნდა განეხილა ბიუროს, ასევე იყო მიმდინარე საკანონმდებლო ინიციატივები, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არც ქართულ ოცნებას და არც ერთიან ნაციონალურ მოძრაობას არ აწუხებს ის, თუ რაში უხდის და არ ადარდებს, თუ რაში უხდის საქართველოს მოსახლეობა მათ ხელფას. და სრული უპასუხისგებლობა გამოავლინეს დღეს ბიუროს ხმასთან დაკავშირებით. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო უმრავლესობის მხრიდან მიზანმიმართული ნაბიჯი, რომ არ მოვიდნენ დღეს ისინი საკანონმდებლო ორგანოში. თუ წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილია, როგორც ეს შეაფასეს დეპუტატებმა პარლამენტში? მაპატიეთ, მაგრამ წინა საარჩევნო კამპანია არ ნიშნავს იმას, რომ პარლამენტის წევრმა საკუთარი უფლებები, ისა ვალდებულებები დაივიწყოს, როცა სამსახურებრივი მოვალეობით ეს ევალება, ეს ერთი. მეორე, არც ერთ ბიუროს, არც ერთ წევრს, რომელიც არესწრებოდა, არ წარმოუდგენია ან განცხადება, ან შეტყობინება, რომლითაც დადასტურდებოდა, რომ ისინი გარკვეული საპატიო მიზეზის გამო არ არიან მოსული ბიუროს ხდომაზე. მეცაც გეტყვით, ბიუროს წევრი არის ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარე დავით ბერძენიშვილი, მაგრამ დღეს მე მისი მოადგილე წარმოვადგენდი, იმიტომ რომ ბიუროზე ქორუმი უნდა ყოფილიყო. შესაბამისად, თუ ერთს არ ეცალა, მეორე უნდა მოსულიყო, ამის შესაძლებლობას ჩვენი კანონმდებლობა იძლევა. მაგრამ ასე მასიურად მოუცრელობა და მოუცრელობა, ეს უკვე გაცილებით უარესზე მიუთითებს. გასაგებია, ქაპიტონ თამარ, გააქვთ იმედი, რომ უსუფაშვილის ინიციატივა, აი რომელიც კონსტიტუციაში გულისხმობს დამატების შეტანას და რომელიც დემოკრატიული სახელმწიფოების უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ევროატლანტიკურ სისტემაში ქვეყნისათვის სრულფასოვანი ადგილის დამკვიდრება შეეხება, 76 დეპუტატის მხარდაჭერას მოიპოვებს და ქორუმი 17 აგვისტოს მაინც შედგება. სწორედ 17 აგვისტოს არის დანიშნული შემდეგი სტაბის ინიციატივა. უნდა გამოავლინოს და გამოავლენს კიდევაც, ვინ არის ჭეშმარიტად იმ დეკლარირებული კურსის მომხრე, რაც დღეს აქვს საქართველოს ხელისუფლებას. იმიტომ რომ ბედუკაძის და მისნაირების გამოვლინება, ეს არ არის რეალური პრობლემა. რეალური პრობლემა არის ის, სადაც შეფარული ძალით მოქმედებს რუსეთი და შეფარული ძალა სწორედ უბლოკო სტატუსის ქვეყნის შექმნა საქართველოში. ამიტომაც თუ ვიღაც რომელიმე პოლიტიკური ძალა უყურებს ამას სერიოზულად, მან უნდა მიიღოს ჩვენი შეთავაზება. მაგრამ მე მეც ვიტყვი, ამ შემთხვევაში ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია, რომ აქ არ არის პოლიტიკური ძალების გაერთიანებაზე საუბარი. ინიციატივას სჭირდება 76 პარლამენტის წევრის ხელმოწერა. ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეულმა ჩემმა კოლეგამ დღეს უნდა იგრძნოს საკუთარი პასუხისგებლობა ქვეყნის მომავლის წინაშე ხელის მოწერით ან ხელის არმოწერით. ეს იქნება ფაქტობრივად თითოეული პარლამენტის წევრის სახის ჩვენება საზოგადოებისათვის, იმიტომ რომ ინდივიდუალურ რეჟიმში უნდა მოხდეს ხელმოწერა და საკუთარი პოზიციის გამოხატვა, რომ ჩვენ დღეს პარლამენტის წევრები ვთვლით, რომ საქართველოს უსაფრთხოება და კეთილდღეობა უკავშირდება ევროპას და ნატოს. ეს ის გაერთიანებებია, რომლებიც ცალსახად უპირობოდ აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ისინი სწორედ ამ პირობით უჭერენ საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას მხარს. რუსეთისაგან განსხვავებით და უბლოკო სტატუს რა მოაქვს მსოფლიოში ქვეყნებისთვის, განსაკუთრებით რუსეთის მეზობლებისთვის, ეს ფაქტები ხელის გულზე გვიდევს და ნათელია. ჩვენ ვერ გავრისკავთ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას და ტერიტორიულ მთლიანობას და ვერ დაუტოვებთ ჩვენ შვილებს ამ რისკებს სამომავლოდ.
კარგით, მინდა ბედუკაძის ფაქტორზე ვისაუბროთ, ქალბატონ თამარ. ის რომ მას დღეს პოლიტიკური ამბიცია გაუჩნდა, რისი მაჩვენებელია პირადად თქვენთვის? აი მაგალითად გიაბორსკი ამბობს, რომ ბედუკაძის როლი დიდია 2016 წლის არჩევნებში, თუმცა მისი პოლიტიკა ნულის ტოლფასია. რა საფრთხეს ხედავთ თქვენ ბედუკაძის პოლიტიკურ სივრცეში არსებობის შემთხვევაში? ბედუკაძე იქნება ეს თუ სხვა X ადამიანი, ამას არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. საფრთხე იცით რაშია? საფრთხე იმაშია, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური საკუთარ ფუნქციებს არ ასრულებს. იმიტომ რომ ბედუკაძე თუ რუსეთის ინტერესებს ატარებს და პოლიტიკური გაერთიანება ცალსახად საჯაროდ აცხადებს, რომ მას მოლაპარაკებები აქვს რუსეთის ხელისუფლებასთან და მოღალატეობრივი მოლაპარაკებებს აწარმოებს, ამ დროს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ამაზე პასუხები არ აქვს. არ იკრიბება ის ანტიტოტალიტარული კომისია, რომელსაც ზუსტად ევალება, რომ გამოავლინოს კაგების აგენტები, ადამიანები, ვინც უცხო სახელმწიფოსთან თანამშრომლობენ. და სწორედ აი ამ ნაწილში ჩვენ ვხედავთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის პასუხისგებლობას და არა იმ ინდივიდების, ვინც რაღაცას გაბედავს. ყველა რაღაცას გაბედავს, თუ ამის უფლებას მისცემს ხელისუფლება. და ბედუკაძე ამ შემთხვევაში ნათელი მაგალითია იმის, რომ ხელისუფლება სათანადო სიმაღლეზე არ იდგა საკუთარი უსაფრთხოების სამსახური. ლადო ბედუკაძის წინააღმდეგ, ქალბატონ თამარ, სარჩელს, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ამზადებთ თქვენ, ასევე ამზადებს ქართული ოცნება და ცალკე ნაციონალური მოძრაობაც. რატომ არ მოხდა, თუნდაც აი ამ კონკრეტულ საკითხში მაინც ამ სამი პოლიტიკური ძალის გაერთიანება? იცით რა არის? მე ვფიქრობ, რომ არსით ამ საკითხთან დაკავშირებით პოლიტიკური პარტიები გაერთიანდა და ეს ძალზედ მნიშვნელოვანია. ამიტომ ფორმალური თვალსაზრისით კონკრეტულად ვინ შეიტან სარჩელს არ არის მთავარი. მთავარია, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ამაზე იმსჯელოს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს არის ზედაპირული დამოკიდებულება, იმიტომ რომ ქართული ოცნება მზად არის ბედუკაძისთანა და მისი პარტიისთანა პატარა პარტიები ჩაძიროს, მაგრამ არ უპირისპირდება უბლოკო საქართველოსთან ნინო ბურჯანაძეს, რომელიც გაცილებით უფრო ხანგრძლივადიან პერსპექტივაში, გაცილებით უფრო მაღალი საფრთხის მომცველია. ამიტომაც არის ბევრი შეკითხვა ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებასთან, რატო არ მოვიდნენ დღეს და რატო ვერ ხედავენ და მიუმართავენ ყველას. თამარ ჩუგოშვილსაც ამ შემთხვევაში, რომელმაც თქვა, რომ ეს არის წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილი, გრძელვადიან პერსპექტივაში როგორ ხედავს სახელმწიფო უსაფრთხოების დაცვას, ეს მაინტერესებს ყველა იმ ადამიანს, ვინც ეხლა შეუერთდა ქართულ ოცნებას, მიუმართავ და მაინტერესებს მათი პასუხები ამ შეკითხვაზე. იმიტომ რომ დიახ, საქართველოს არ აქვს შესაძლებლობა, რომ უბლოკო სტატუსის პარგლებში იყოს უსაფრთხო ქვეყანა და დაცული ქვეყანა. და ამის საწინააღმდეგო არგუმენტები მოიტანონ და როდესაც დადგა უბლოკო სტატუსის საკითხის საკანონმდებლო დონეზე აყვანის საფრთხე, მაშინა გავაკეთეთ რესპუბლიკელებმა ასევე განაცხადება. რო დაემთხვა წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდს უკაცრავად, მაგრამ ამაზე ბოდიშს ვერავის ვერ მოუხდით. ჩვენ ჩვენი ღირებულებები გვაქვს და როგორც უნდათ ისე მონათლონ ეს საკითხები. გასაგებია, ბოლოს მინდა ვისაუბროთ სამტრედიაში მომხდარზეც, ქალბატონ თამარ. 38 არასამთავრობო ორგანიზაცია მოითხოვს, რომ დაიწყოს არსებული ნარკოპოლიტიკისა და პოლიციური სისტემის რეფორმირების პროცესი. არასამთავრობები მზად არიან ხელისუფლებას წარუდგინონ საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტიც ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციაზე. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? იქნება მათი ინიციატივა მხარდაჭერილი? ჩვენ ამ შემთხვევაში, მე ისევ ჩემი პარტიის სახელით ვილაპარაკებ, რესპუბლიკელები შევხვდით ამ მოძრაობის წარმომადგენლებს. ჩვენი პარტიის ლიდერმაც განაცხადა, რომ ჩვენ ვართ ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციის მომხრე, რაც გულისხმობს დეკრიმინალიზაციას მოხმარების შემთხვევაში და რა თქმა უნდა ჩვენ ვითანამშრომლებთ ეს, იმიტომ რომ დიახ, უნდა დამთავრდეს შანტაჟი ამ ქვეყანაში და შანტაჟის დამთავრება შეუძლებელია, თუ არ მოხდება სისხლის სამართლებრივი პოლიტიკის ლიბერალიზაცია. როდესაც დანაშაულისთვის არის მკაცრი სასჯელები და ქმედებები, რომლებიც სინამდვილეში თავისი სიმძიმის ხარისხით არ უტოლდება დანაშაულს, ისინი არ უნდა იყოს დანაშაული, თუ არა სამწუხარო ფაქტები ნამდვილად გვექნება სახეზე. და ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ამ ადამიანმა სამტრედიაში საკუთარი სიცოცხლე გაწირა იმისთვის, რომ ჩვენ ეს პრობლემა და ტრაგედია დაგვენახა. და ამ შემთხვევაშიც როგორ შეიძლება გულგრილად შევხედოთ ამ საკითხს და არ დავინახოთ პრობლემის რეალური არსი? დიახ, ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია არის შანტაჟისგან განთავისუფლების ერთ-ერთი გზა და ჩვენ ამ გზას უნდა დავადგეთ, თუ გვინდა შევქმნათ თავისუფალი საზოგადოება. ჩვენ უნდა განთავისუფლდეთ შანტაჟისაგან. დიდი მადლობა თამარ კორძაიას, რესპუბლიკური პარტიის წევრს, რომელიც პასუხობდა კონტაქტის შეკითხვებს. კონტაქტი 6 ეკი ამით არის დასრულებული.